ولكن هذا هو المكان الذي يجعل هذا المكان
Pomere stadhodne i gabuste. Mokoši, da ih gadaoške tot čveni sadne. Umravle soba Respublike bisa cina agde garis as merve da as mecfamete muhlis. Sheid zeba zile bebi sheid anun am muhle bisa da darches iz muhle bir romlevit aranaklev sashishia. Saer tot pozitsia unda ikos eseti. Harari tamushave buli sulko bilat amitom am proyektris. Kakhilo saer tot ar sheid zeba. იმის დამიხედვით თუ რა ცვლილებები იქნა შეტანილი მე ან უფრიკენს ან ხმას მიცემ ან არ მიცემ ხმას იმის დამიხედვით თუ რა ცვლილებები იქნა იქ შეტანილი დაუბედუროთ თქვენ ქართველები მხოლოდ გარდამხეთ მომენტში მაშინ როდესაც დაღუპვის კარცავად მიმდგარი ვდგებით ერთად და ვერთიანდებით ხოლო რაც შეეხება შემდგომ ეტაპს როდესაც უკვე ერის გადარჩენაზე კი არ არის ლაპარაკი არამედ აღორძინებაზე იქ კი ისევ თავს იჩენს ჩვენი პრომეთეული გოროზობა ჩვენი ეს ოდით განძელი სენი და ჩვენ ვყავ ერთმანეთს შორდებით ეს ჩემი პრაქტიკიდან გეუნებით არქიტექტურაზე ვისხედი ვიჯექი მე ამ დარბაზში ეს დარბაზი იმ დარბაზს არ გავს, რომ თქვენ ყველა მოითხოვოთ, სიტყვა და ის გამოხდეთ. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ვის აქვს მინდობილი იქ ამ სიტყვის ხმა. თუ ვინმე დავს სია, ამდენ მუტაზებისა აქ, მე ვთხოვ რომ გამოაკვლევოს. შემდგომ ამისა, მოხდეს ჩვენი შეხვედრა და მოხდეს ის, რასაც ბალტიისპირეთში უწოდებენ ინსტრუქტაჟს დეპუტატებისას. იქ არის ტრადიცია, დეპუტატების ინსტრუქტირების და საზოგადოების მიერ და მათი გაცილების. მე გადაუდებლად მიმაჩნია ჩვენი შეხვედრა, ჩვენი საუბარი და ჩვენი მოშიმშილეთა ულტიმატუმის წაყენება მათთვის. ვინაიდან მათ წარმოდგენა არ აქვს, რაც არც ეს მე მგონი რატომ თამას არ გულისხმობ, მაგრამ უმრავლესობა წარმოდგენა არ აქვს, რაც შიმშილოს ისხავს. ეხლა ეს უნდა მოხდეს ჩემი საზრით ძალიან სწრაფად და ხვალ ეს არის მოთხოვნები, ესე იგი მოშიმშილეთა მოთხოვნა დღევანდელი, რომ დეპუტატები მიბრძანდნენ და ესაუბრონ მათ. მაგრამ ვინაიდან მათი შიმშილობა ეს არის მთელი მეტარწმუნებული ვარ. ქართველი არის ნების გამოხატული. მეც კი რაღაც მიზიანებ ყველა იმ წინადადებას, რომელიც მან აქ წარმოადგენა. მაგრამ არ შემიძლია არ თქვა, რომ ჩემი აზრით ეს წინადადება მიღებული არ იქნება. და ამას მოყვება არასასურველი რეაქცია ოფიციალური ხელისუფლებისა. ამას დაფარიზება შეიძლება. თუ მე ვწერდი ეს მეტფაქნას და მართალი მოსი საზოგადოება ვინც ფიქრობ რომ ამას სერიოზულად განიხილავენ თუნდაც ჩვენთან რესპუბლიკაში და მითუმეტეს მოსკოვში. ამიტომ მე მგონია საჭიროა რომ ყველაფერს ამას გარკვეულად ყურადღება მიბაქციოთ, კარგად ავტომ დავტომოთ და შემდეგ გამომდგამოთ გადაკვეთით. რადგან მე არ ამაქვს წვენა იმისა, რომ დემოკრატია, რომელიც მიგოცეს, იყოს ნამდვილი დემოკრატია. ჩვენს ამგვარ დამოკიდებულებას მოყვება ჯარ შემოყვანა თბილისში და საერთო საქართველოში. მეთმაქნეს, რომ ეს ასე არ იყოს და მე ვცდებოდე კიდევ ვინეო. არადროს ქართველი ერ არ ყოფილა ასე გაერთიანებულ ღმერთმა დაგხოცოთ. მე იმედი თუყურებ ჩვენს მომავალს. ჩვენთან არს ღმერთი. Я так как-то вот, который вот.
თავრობის სასახლესთან შიმშილი დაიწყო ეროვნული დემოკრატიული პარტიის 64 აქტივისტმა. ორ დღეში ამ მოძრაობამ მიიღო საყოველთაო სახალხო ხასიათი. უკვე შიმშილი განაგრძო 2000-ზე მეტმა კაცმა. მოთხოვნები პირველი უერყოთ საბჭოთა კავშირის კონსტიტუციის ცვლილებების და დამატებების პროექტი. მეორე მოეთხოვათ კონფედერაცია ყველა რესპუბლიკისა საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში და მესამე ვარყოფილიყო კანონი დემონსტრაციებისა და მიტინგების შესახებ. 28 ნოემბერს საღამოს 10 საათისათვის თავრობის სასახლის წინ შეიკრიბა რამოდენიმე ასეული ათასი მოქალაქე, რომლებიც უჭერდნენ მხარს ეროვნული დემოკრატიული პარტიის ამ აქციას და მოითხოვდნენ მათთან აქციის ჩატარების განმავლობაში საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო და მილიციის სამმართველო მოწოდების სიმაღლეზე იდგა. გორბაჩოვმა დღეს მიმართა ქართველ ახალგაზრდობას და თქვა: სომასტორობიდან უკანონო საქართველოს ახალგაზრდობა, ჩვენ უნდა შეგვეძლო ვერცადეთ მოწოდება და ჩამოყალიბებინა ისეთი ფორმულირებები, რომ მაქსიმალურად ყოფილიყო დათვალისწინებული საქართველოს აზრი. მეგობრებო, მართალია, კონსტიტუციის საქმეში გავიმარჯვეთ, მაგრამ წინ დიდი ბრძოლებია. ჩვენი უმთავრესი ეროვნული პრობლემები გადაუჭრელია. საქართველოს ემუქრება დიდი საფრთხე ეკოლოგიური ომის შედეგად, დემოგრაფიული ომის შედეგად. ქართული მიწები იყიდება. წინ გვაქვს დიდი ბრძოლები, შევკავშირდეთ, ყოველთვის ვიყოთ მზად. ასეთი დიდი მანიფესტაციების მოსაწყობად იდება საქართველოს, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. გაუმარჯოს!